დღეს ბათუმის საქალაქო სასამართლოში იუსუფ ლაკაევის, ფირუზ წულუკიძის და თემურ ბახუნტარიძის სისხლის სამართლის საქმის არსებითი განხილვა გაიმართა. პროცესს ჯანმრთელობის მდგომარეობის გაუარესების გამო იუსუფ ლაკაევი არ დასწრებია. მისი ადვოკატის გია ტაბლიაშვილის განცხადებით, ლაკაევი გლდანის მერვე საპყრობილეშია, სადაც მედიკოსების ინტენსიური დაკვირვების ქვეშ იმყოფება. რაც შეეხება ფირუზ წულუკიძეს და თემურ ბახუნტარიძეს, მათი ადვოკატი ირაკლი შავაძე ბრალდებულთა გირაოს სანაცვლოდ გათავისუფლებას მოითხოვდა. მოსამართლე დავით მამისეიშვილმა შუამდგომლობა არ დააკმაყოფილა. ბრალდებულის მხარის მიმართ ფირუზ წულუკიძის მიერ გამოთქმული პრეტენზიების გამო მოსამართლემ მას ასლარიანი ჯარიმა დააკისრა. პროცესის მიმდინარეობის დროს ბრალდებულმა და ადვოკატმა პროტესტის ნიშნად სხდომათა დარბაზი დატოვეს. ისინი სასამართლოს არაობიექტურობაში ადანაშაულებენ. პროკურატურა ლაკაევს საზღვრის უკანონო გადაკვეთაში, იარაღის უკანონო შენახვასა და პოლიციელის სიცოცხლის მოწყობის მცდელობაში ადანაშაულებს. მასთან ერთად დაკავებული ფირუზ წულუკიძე და თემურ ბახუნტარიძე კი თავს უდანაშაულოდ ცნობენ. ისინი 13 სექტემბერს პოლიციამ იარაღის უკანონო ტარებისა და პოლიციელებისათვის წინააღმდეგობის გაწევის ბრალდებით დააკავა. მორიგი პროცესი ბათუმის საქალაქო სასამართლოში 17 თებერვლისთვის ჩაინიშნა. პოლიციელებზე მაკლაპარაკი, რომლებმაც ესე ჩვენებებით მიიყვანეს საქმე და ადანაშაულებენ იმაში, რაშიც არ არიან დანაშაულდა. ეს ადამიანები ჩვენს წინაშე შეიძლება არა, მაგრამ ღმერთის წინაშე აგებენ პასუხს. დღევანდელ სასამართლოს ლომაზე ჩვენ დაყენებული ქონდა შუამდგომლობა ბრალდებულ ფირუზ წულუკიძის მიმართ აკვეთი ღონისძიების პატიმრობის გირაოთვის შეცვლის თაობაზე. სამწუხაროდ სასამართლომ არ დააკმაყოფილა. ვფიქრობთ, რომ ფირუზ წულუკიძე არის უკანონოდ დაკავებული პირი, უკანონოდ იმყოფება პატიმრობაში, აბსოლუტურად ის არის უდანაშაულო და არის სინდისის პატიმარი. სამწუხაროა, რომ მართსაჯულება ვერ აღმოჩნდა მოწოდების სიმაღლეზე. სასამართლო პროცესზე არის დღეისათვის უკვე იუსუფ ლაკაევის სამი შუამდგომლობა, თითქმის ყველა გასულ პროცესებზეც მან წარმოადგინა. მოგეხსენებათ, მას 4 თვე აქვს ხელში. ძალიან მძიმე ჯანმრთელობის მდგომარეობით იმყოფება, ანუ ეს ხანგრძლივი მოძრაობა მისთვის არის ძალიან სერიოზული პრობლემების შემქმნელი და მან შეუძლებელი კანონით დადგენილ წესს ისარგებლა, მოითხოვა მისი არ დასწრება პროცესზე და მოსამართლემ ეს დააკმაყოფილა.